მოგესალმებით მეგობრებო. ლაღიძის ყლების შოკოლადი ნაღებით. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრს გიყვართ და ძალიან ბევრს გენატრებათ. შეგიძლიათ მოამზადოთ სახლშიც მიმსგავსებული გემოთი. მაშ ასე, მოვამზადოთ პირველ რიგში შოკოლადი. ჩავყაროთ ქვაბში ერთი ჭიქა შაქარი, ნახევარი ჭიქა წყალი, სამი სუფრის კოვზი კაკაო. კარგი ხარისხის უნდა იყოს აუცილებლად. ვანილი, წიკვი მარილი. დავდგათ დაბალ ცეცხლზე და გამუდმებით ვურიოთ. კაკაო ბოლომდე უნდა გაიხსნას. და მივიღოთ დაახლოებით აი ასეთი სისქის, ძალიან სქელი არ უნდა იყოს. შემდეგ აუცილებლად გადავძვროთ ქილაში ან ბოთლში და გავაგრილოთ. შეგვიძლია შევინახოთ მაცივარში და გამოვიყენოთ რამდენიმე დღე. უკვე ცივი შოკოლადი ჩავასხათ ჭიქაში და დავასხათ ნაღების ლიმონათი. კარგად ავურიოთ კოვზით და გემრიელად მივირთვათ. თუ მოგეწონათ ვიდეო რეცეპტი, გამოიწერეთ ჩემი ბურჯის სამაზარებელოს გვერდი, მოიწონეთ, დამიკომენტარეთ, ველდი თქვენს გამოხმაურებებს.